¡Pam, para, pam! გამარჯობა ბავშვებო. დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან მაგარი ჩელენჯი. კი. ყავს ესეთ მელა კუდა. მე მინდა ავხსნა. კარგი. გვაქვს ბავშვებო ასეთი მელა კუდა. ნუ რა თქმა უნდა წიწილები უნდა შეჭამოს. მოიპაროს, უნდა მოიპაროს შესაჭმელად. ხო. ჩვენ უნდა გავაგოროთ კამათელი. თუ იქნება ორი, ანუ ვიღებთ ორ წიწილას, აგდებთ და ორჯერ თავზე ვაწვევით. შეიძლება გამოიყაროს და სწრაფად უნდა ჩავალაგოთ სახლებში. ვინც მოსწრებს, ის პირველი აგორებს კამათელს. და თუ ერთი იქნება, ერთი უნდა ჩავდოთ ორჯერ დავაწვეთ და თუ არ ამოვაგდებს, მაშინ გაიმარჯვა. თავი რაც არის ამ თამაში, მელაკუდას უნდა წიწილების მოპარვა და რაღაც მომენტში ეს წიწილები ესე ეფანტება, ასე ვთქვა. და ჩვენ მოვაწვევთ ეს წიწილები, ავიყოთ და თავის ბუნაგებში ესე დავსვით. ისე ხრება ეს შარვალი, რომ ვერც კი დაინახოთ სადმიტის ეს შარვალი და აუცილებლად მოგწერეთ თუ სადმიტის შარვალი. ხა. აბა დავიწყოთ, ორი ჯიბი აქვს, უკან და წინ. ხა. დაიწყე. ორი. ორი. ერთი. აჰა. ოო. ოპა. კარგი. საწავით ეს შარვალი. სადმე არის ეს მიხედავ სადმე. თქვენ ბავშვებო, აი ესე ქრება. გავაგრძელოთ? აქ გაქრა. გავაგრძელოთ? კი. შარვალი ჩაიცვა ისე. რა სტრაფია. კარგი, მე ვაგორებ. ჩვენ რატო? ორი. ორი. ერთი. ორი. ერთი. ორი. ერთი. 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 აგარ მეოქს არსად. ერთი. ერთი და ერთი. ერთი. შენ სამი გაგიხდა. ერთი. ოუ, რამდენი წიწილა ყავს უკვე ემილი? შენ სამი ყავს, მე ორი. ოუ, ეხლა მე მგონი და გაქრება და წიწილებს გადმოკრეს ეგრე. ხო. კიდევ ერთი. ხოლე ესე გაქრება ეგრე. მარტო ტროსი კიდარჩება, ხო? მე მინდა რაც გითხრათ, რომ გაძრება შარვალი, უნდა ნუ უნდა მოპაროთ წიწილები და აქ ჩადოთ სახლში. ერთი, ამა მზად ხა? ოი, მე. მიდი. ო, რამდენი აქვს უკვე? ორი. ორი. ხა შენ ეს წიწილა და ორი. ოპა! რამდენი გაქვს? მეცა 6 გაქვს. 1 2 3 4 5 6 მე 6 და შენ 4. კარგი. ანუ მე მეტი მაგ და მე ვიწყებ. კარგი. პამ პარაპამ. ჩვენო მელაკუდამ ჩაიცვა ისევ. სწრაფად იცმევს, მაგრამ შარვალი სადმიდის არავინ არ იცის. შეცი. იმინეს სოდნია. მინდი, დაიწყე. ჩიე, თავზე კამათელი და ვიდო და მე ხო წიწილა. 1. ორი. ორი გაქვს. კარგი. შენ რამდენი გაქვს? 1. მე 1, 2, 3, 4. წიწილებს საერთოდ არ უნდა თაქ, მაგრამ სხვა რა გზაა? 2. 1. 2. ოხ, ქურდბაცაცა. ერთი. ერთი. ოპა. ოო. ეე, შე რატო მაცლი ამდენს? ემილია საქს 9, მე მაქვს სულ რაღაც 6. აი, გავაგრძელოთ. ჩაიცვი, სწრაფად. ჩაიცვა. ხა. ჩაიცვა ჩვენ მასტრაფა, მაგრამ ისეთ სტრაფიც ვერ არის, რომ წაიყვანოს ჩვენი წიწილები. დაიწყე. ვა! ორი. ორი.
ომე ერთი რო დამჩა. მერე რა. ფული ჩამყარე. ორი. ორი. შენც ერთი რჩება და მეც ერთი. ორი, მაინც არ გაგატანთ. ერთი. ერთი. ჩუკ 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 ორი ანუ ოქეი მოგდეს აუ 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 აი რო არ დაყარა ისე ჩვენი მე თუ იცი ერთი მაკლა. აა, ზედმეტი გაქვს ერთი? ხო, მე რა. კარგი. და მომიგო ემილიამ გამოდის, იმიტომ რომ მე მაქვს 10, ემილიას აქვს 11. მაგრამ მე მოვიფიქრე ცოტა განსხვავებულად, როგორ შეიძლება ვითამაშოთ. მოდი გითხრათ. შარვარცო ჩაიც მევს. აა, ხო. ემილია, ეხლა შარვარცო ჩავაც მევთ. ამ ციცილებს ჩავალავთ ჯიბეებში და თითო-თითო ჯერ დავაწვევთ. მერე რომ ამოი გადმოყრეს ამ ციცილებს, უნდა მოვაწროთ დალაგება. კაი. კაი. ჩაიც შარვალი დროზე. ტრუსი კი მელია, ტრუსი კომელია, ტრუსი კომელი. უი, ტრუსი კი აღარა. აღარა აქვს ტრუსი. კარგი, კამათელი აღარ გვინდა. მოდი ახლა ჩავალაგოთ თითო-თითო. მე შენ მოგასწრებ, იმიტომ რომ ხელიდან მიყებ. ნახოთ. ура, ხელა ჯიბეები გაუხდა ემილია. ხო. გასუქდა ეგრევე ემილია. ჰმ? ოპა. შარვალი ზრუნა. ესე. მზათქარ. თითო თითო ჯერ უნდა დავაწერო. მე პირველი. ერთი შენ, ერთი მე, ერთი შენ, ერთი მიდი. ერთი. ორი. სამი. ოთხი. ხუთი. ექვსი. ეგრე ნუ იგი ფუნა დაალაგო ეგრე. სადმე დავარ და წავედით. აა მე წავედი. ერთი უნდა იყოს ემილია რა. მე აუ რა ისიც ამანიპოვა თურმე. ო მელაკუდა. ჩაიცი ტროზე თორე ტროზე. ესე იგი ემილიამ. რუსი კომელია, რუსი კომელია. ემილია მაინც მომიგო, მამიკო მაინც დაამარცხა და მელიას რაც თავარია, ციცილები არ დარჩა და გადავარჩინეთ ყველა. აბა, ჩვენ ამით გემშვიდობებით. კარგად. კარგად. კარგად.